საქართველო-ისრაელის მიან გინეკოლოგთა პირველი კონფერენცია თბილისში 4 დღეს გაგრძელდა. ღონისძიებაზე მიწვეული იყო გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. მოხარულებივად კონფერენციას გამოვიდეთ სიტყვით, გავაცნოთ საქართველოში არსებულ გენეტიკურ კვლევის შესაძლებლობები და გავუზეროთ ჩვენი გამოცდილება ჩვენს ისრაელელ მეგობრებს. გიორგი ჩალაძემ დამსწრებს საქართველოში ორსულობის პერიოდში მოლეკულური გენეტიკური დიაგნოსტიკის შესაძლებლობები გააცნო. გენეტიკის ეროვნულმა ლაბორატორიამ მუშაობა 2017 წლის მაისში დაიწყო. მოლეკულურ გენეტიკური დიაგნოსტირება და სხვა კვლევები აქ საერთაშორისო სტანდარტების დაცვითა და მაქსიმალური სიზუსტით ტარდება. ის რაც მსოფლიოში ხდება დღეს საქართველოში უკვე ხელმისაწვდომია და ჩვენ უნდა შევძლოთ ყველამ ერთად და მივიტანოთ ეს უკვე არსებულ ტესტები ყველა ოჯახში. შესაძლებელი უნდა გავხადოთ, გამოიყენონ ჯანმრთელობის ის საშუალებები, კლინიკურ კვლევების ის შესაძლებლობები ქართველმა პაციენტებმა, რაც მსოფლიოში არის, სახელმწიფოს ჩართულობით ან მის გარეშე. დღეს ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ ჯანმრთელობა განსაკუთრებით ორსული ქალის არ უნდა იყოს ფუფუნების საგანი. მედიცინის მომავალი პრეციზული მედიცინა, რაც გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია უზარმაზარ რესურსებს. მას აქვს ძალიან დიდი როლი რეპროდუქციულ ჯანმრთელობაში, ვინაიდან შესაძლო გენეტიკური სკრინინგ ტესტები და დიაგნოსტიკური ტესტების სრულყოფილად ჩატარების საშუალება გვეძლევა. კონფერენციაზე წარმოვადგინე ჯორდანიას კლინიკამ, უნდა მოხსენება საინტერესო თემაზე, ეს არის გენური მუტაცია გამოვლენილი ფენოტიპურად ქალში. საქართველოს მხრიდან მეან გინეკოლოგთა კონფერენციაში 150-მდე ექიმი მონაწილეობდა. ისრაელიდან კი დარგის 120 სპეციალისტი ჩამოვიდა. ყველა ასპექტი მეანობა გინეკოლოგიის არის განხილული. ეგ არის რეპროდუქტოლოგია, ეს არის უროგინეკოლოგია, ეს არის მეანობა. I think this collaboration will be really helpful for the women health in both countries. ყოველწლიური ღონისძიების ორგანიზატორები საქართველოს მეან გინეკოლოგთა ასოციაცია და ისრაელის მეან გინეკოლოგთა საზოგადოებაა. საქართველო-ისრაელის მეან გინეკოლოგთა რიგით მეორე კონფერენცია ისრაელში გამართება.